დღეს მოვამზადებ ხარჩოს ახალი ტექნოლოგიები. ხომის გაკეთებას ვაპირებ შებოლილი სულგუნით და წვანე აჯიკით. Მე მგონია, რომ საერთოდ ძალიან კარგია, როდესაც სიძველეში სიახლე კარგად ხვირის. Დავიწყებ პირველ რიგში ხორცის დამუშავებიდან. მნიშვნელოვანია, რომელ ნაწილს გამოიყენებ. ჯობია საერთოდ საქონლის წინა მხარე ავიღოთ. ხორცს უნდა თავიდანვე ფორმა მიეცეს, აუცილებლად მოთავსდეს ვაკუუმში, კარგად ჰაერი ამოიტუმბოს. ჩვენ უკვე გვაქვს ელექტროლუქსისგან ეს საოჯახო ვაკუუმის აპარატი. ადრე წინაპრები ძალიან დაბალ ცეცხლზე ხარშავდნენ ხორცს. Მე გამოვიყენებ ახალ ტექნოლოგიას სუვიდს, ვინც გურმანია და უყვარს ექსპერიმენტების ტარება, მისთვის ძალიან კარგი ხელსაწყოა. დარჩენილი ხორცის ნაწილებიდან რა ძულოვანია, ბულიონს მოხარშავთ, კარგად გავრეცხოთ ღერღილი და დავადგოთ ნელ ცეცხლს. ღომს აქვს ეთვისება, რომ არ უნდა მოურიო, ეტყვიან კიდეც, რომ თუ მოურია, ეგრევე მიიწოვს და მორევა არ შეიძლება. გადავიდეთ აჯიკის მომზადებაზე. ადრე ცოტა ზმარს უშვებოდნენ, ზმარი მიგოსაშავებს, ამიტომ ლიმონი უკეთესია, იმიტომ რომ სიხალასე არ დაკარგოს, იმ სიმწვანის ფერი არ დაკარგოს და გემოსაც არ აჩვეულებს, აძლევს ლიმონი თავის ოდნავ სიმჟავეს. ჯამში უკვე დაუმატებთ ხმელ ქინც და უცხოს უმელს. ამით დასრულდება მწვანე აჯიკის მომზადება. ეხლა რაც შეეხება თვითონ ხარჩოს, კარგად გავაცხელოთ ტაფა, დავაგდოთ კარაქი და ოდნავ ზეთი, იმიტომ რომ კარაქი მალე იწვება, ანუ ტემპერატურულ რეჟიმს ვერ უძლებს. პირველ რიგში ვუშავთ ხალხს და ნიორს. კარამელიზირებული რო გახდება, ჩავყაროთ ცუნელები. ხშირად ტომატ პასტასაც უშვებიან, მაგრამ თუ არის ამის სეზონი, კარგი გემრიელი პამიდორი, ყოველთვის ჯობია ტომატ პასტას. Მე ვნახე ესეთი პამიდორი აგროჰაბში, იმიტომ რომ ქონდა ძალიან კარგი გემო, ძალიან კარგი არომატი, სუნი. ვასხავთ ბულიონს, წამოვადგოთ და შემდეგ უკვე შეგვიძლია გამოტარებული ნიგოზი დავუმატოთ. დავუმატებ ჭადის ქვილს, იმიტომ რომ კარგად შეასქელოს და არამატო შესქელებისთვის, არამედ ძალიან კარგი გემოს აძლევს. ეხლა ვაცადოთ რომ დაბალ ცეცხლზე ითუხთუხოს თავისთვის. ამასობაში ღომიც მოიხარშა, ჭირდება ამუზილვა. უმჯობესია თავიდანვე კარგი ინტენსიური მორევი, ნელ-ნელა შეაზილო ჭადის ქვილი. არსებობს ეს მეთოდი. ღომის ჯოხი შუაში თუ გაჩერდა, ესე იგი კარგი შესქელებულია, ხო? ახლა მივხედოთ ხორცს. მოხარშული ცუდი არ არის, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ცოტა რაღაც შევცვალოთ და შემწვარი გამოვეტანოთ ამ შემთხვევაში. უფრო კარგი და გემრიელი გამოვა, ვიდრე მოხარშული, იმიტომ რომ ცოტა სხვა გემოს მისცემს კიდე ამ მთლიან კომბინაციას. კარგი შეწვის პროცესი არის, როდესაც თავისივე შემწვარ კარაქს ასხავზევია. შიგნითაც აღწევს ეს კარაქის არომატები, გემოები და უფრო არ შრება მთლიანად ხორცი. გვინდა რომ იყოს მედიუმი, ხო, ცოტა სისხლიანიც, წვნიანი გამოდის და უფრო ინტენსიური გემოსი. დღეს გადავწყვიტე, რომ ძალიან მოდერნში არ წავსულიყავი. ცოტა აუთენტური შემენარჩუნებინა და ცოტა თანამედროვე ტიპიც ყოფილიყო. ამიტომ აიღეთ ხის პატარა ეს ტიპი, რაშიც პირვირებას დავასრულებ.